მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ჩვენ გადავიღებთ Brawl Stars შოთეკოსთან ერთად და როგორც ხედავთ, ნახე, წინა ადრე გახსოვთ რამდენი თასი მქონდა. ეხლა დავაკვირდით, იმიტომ რომ ვთამაშობდი, მაგრამ არც ისე ხშირად ვთამაშობ მე Brawl Stars დიდად და ავედი 10,000 თასზე. თუ 10,000. 10,000 ხო? თუ არ ვცდები, ხო, 10,000 ავედი. და დღეს ვითამაშებთ მე და შოთეკსა Duo Showdowns. სულ ბოლოს გახსოვთ რამდენი ბრავლერიც მყავდა. ეხლა მყავს 40 და ყველა ბრავლერი მინიმუმ ავქაჩე 10 რანგზე, რომ არ მყოლოდა დაბალთასიანი ბრავლერები. უმეტესი ბრავლერი კი 15-ზე ავქაჩე. და ეხლა მინდა რომ ბრავლერები 15 რანგზე ავქაჩო თითქმის ყველა და მერე ვითამაშოთ. მაგამდე დავუჯერეთ შოთექსას. კაი, მოდი ვითამაშოთ, შენ ვინ იქნები? გრეი. გრეი. მოკლედ მეგობრებო, შოთექსა იქნება გრეი. ხო და დღეს ვითამაშებთ. მე ვიქნები. შენ მითხარი ვინ ვიყო? შენი იყავი. რიკო. რიკო? თუ ეს ვიყო, ვინც ეხა ავიღე ეს. ეს კაი, დავაი, დავიწყეთ. მაქამდე კი შეგახსენებთ, რომ ვიდეო დალაიქოთ, არხი გამოიწეროთ და ზარზე გადმორეკოთ. მალე თუ ბევრი მომთხოვს, რომ ჰაპილენდი გადავიღო და მიკომენტარეთ და აუცილებლად გადავიღებ. მეც გამომიწერეთ. მეც გამომიწერეთ ხალხო, მეც. იასნა უნდა გამოიწეროთ შოთიკოს არხიც. ეს თამაშს გამომიწერეთ და მე. კაი, ფსო მოდი ეხა თამაშზე ვკონცენტრირდეთ. შენ გრეი ხარ, ხო? აი, ფავრ მოდი იქით გადავხტეთ. რა პრობლემაა? და აქეთ არის უმეტესად გავანადგურებ. მოკლედ შენ ვის თამაშობ შოთექს? და აქ არის ვიღაც. ხო? კაი, გრიფს გაურაშ ხომ მოდი მე. მე ახლა ბრავლერი ვარ პრინციპში. გრიფმა შეუძლია ამიერად გამანადგუროს, ამიტომაც მე ეგ არ მაწყობს ძმა. აქ ვიღაც კემპერობს, ხა? ჩარლი შენი კემპერი. მე მოკვდები? კვდები. ჩარლი უნდა მოვკლათ, სხვა გზა არ გვაქვს. ჩარლი აკეთებს წავიდა. ამოიგეთ, კიდევ რას არ სუპერი სავსება მინდა, ჩემ ზონაში უნდა მოხვდეს. ვაიმე? ავიზბრუქი წეღან არ მოვკალი, გაფიცებ? აბა, ეს გვიანი? ეს ხელი უნდა მოვიგოთ შოთექს. სელექციონები. არა, არა, სუპერი რა ვაძლევთ გამოვიყენე. ვიჩქარე. მოდი ბრუკს გაურაშო მე. არა, არა, ძმა, შანსი არ მაქვს. თან შუაში ვართ და მე ახლო ბრავლერი ვარ და შენ როგორი ბრავლერი ხარ? მე შორი ვარ, მაგრამ შენი ბრუკ. რა ჯანდაბა გინდა? აუ, ყველა ტყვია ავაცილე, რა უნიჭო ვარ იმენა. შენი სად გადახტა? ვაიმე, გადმოხტო მამიწევს. შელი, შენი არასწორი. არა, არა, კვდები, კვდები. ახლოში რატო შეურაშე? შენი არა. არა, ვაიმე, სად გადავეშლი? შელი მოკვდა და ჩვეულებრივად შესაძლებელია რომ ეს ხელი მოვიგოთ. და მოვიგეთ კიდევაც. პირველი ხელი ძალიან მაგრა ვითამაშეთ. ხო, მაგრამ ძალიან დიდხანიანი ხელი იყოს, ამ დიდხანიან ვიდეოც გელოდებათ წინ. თუ გინდა პლეი გეიმს დავაწვეთ თუ ვითან გავაგზავნოთ. აი უკვე პლეი გეიმს აზრი აღარ აქვს. მოდი ერთი ხელიც ვითამაშოთ. ამიერად და ხშირად დადებ. ხო, ამიერი და ხშირად დაიდება ჩემ არხზე ვიდეოები და ჩემ არხზეც დაიდება. დღეს შეიძლება მე ალბათ ყველა ვიდეოს ერთ თვეში მივიღებდი, იმიტომ საშუალება არ მქონდა. ეხლა კი მაგრა გადავიღებ სულ ვიდეოებს და კაი, მოდი გავაგზავნოთ. ეხლა თამაშობ. მოდი ბერი მოვკლა. ეს ძალიან ოპი ბრავლერია სხვათა შორის ლილი. ლილი. და და ლეჯენდართა დროპიდან დავიწყოთ, ხო? ხო, ლეჯენდ. ხო, უფასო ლეჯენდართა დროპი რაღაც 1000 ქოინი რატო გაჩუქა ჩემ? მაგრა გამიტყდა. აუ, სად გადავქცე? შედი, სად ხარ შენ? მოვალ, მოვალ. მე მოვდივარ შენსკენ, ჩემი ძმა. გრეი კარგად თამაშობ ხო წესით შენ? არც ისე. ნახე რა მაგარი ყინი მაქვს. აქ აურაშა დოუდი პაკოს და არა. პეტზე მყავს გრეი და მაგრამ დამეხა. მოხიე. იგიც მოხიე, მარჯვნივ. ეხა აზრი აღარ აქვს. მაგამდე კი შეგახსენებთ, რომ კიდე ვიდეო დავიქეთ, ტარიხი გამოიწერათ, სანამ მე დავუსპავნდები. იქ მაქსი გაშეშებული დგას, მაგრამ მგონია რომ ვატყუებს. ვატყუებს. და აქ მისიანი ბო დაასპაუნა, თუ არ ვცდები. მოდით აქ. მე ყველაზე მეტთასიანი ბროლი მყავს კოლტი, რომელიც მყავს 30 რანგზე. მე ჯგარი 31 რანგზე მყავს. ბიჭო, პოკომ გამოკვდეს. კოკო მოკვდი. მოკლედ მეგობრებო, რაღაც გაიბაგა ის, ალბათ ვიდეოშიც ნახეთ და თამაში წავაგეთ თურმე, ინტერნეტის ხარვეზი იყო თურმე, მაგრამ ჩვენ აქ არ ვჩერდებით და ვაგრძელებთ თამაშს. და მე სტარდროპს გავხსნი, რომელიც ერთმანეთს დავაგდებ რეირს. მე მითიკის სტარდროპი დავაგდე. მოდი ვითამაშოთ. ხო, კაი, მე მითიკის სტარდროპი ამოვაგდე, როდესაც ვიდეო არ იყო. ო, არ იყო. ამიტომ ეპიკ პინი დავაგდე, არაფერი. ბოდიშით ამ ხარვეზების გამო, ძალიან ცუდი ხარვეზი იყო და აღარ გამეორდება, შევეცდები. აქ გავხსნათ ეს ყუთი. კაი, სად გადახდი? აქეთ ფაიფერია. ახ, შორს, ძალიან შორს არ იყო, თორე გაგარტყობს, კედლებს ამოეფარე. აქ კიდე რიკო თუ ბოა, მე რა ვიცი. მოდი ამ ფაუერ ქუბს დავჯერდები ჩვენ. და ოთხი ფაუერ ქუბი ინტერნეტმა გამიბაგა ისევ. ეს ფერილია ქვევით. აუ ფერილი, შენი რა ჯანდაბა გინდა. შეგვიძლია ამ ბროკის გუნდს თავისუფლად მოუგო ჩოთექს. ხო, მაგრამ ბროკი ერთ გარტყმაში. კაი, всё. დარხეული მაქვს მე რო. ერთ ფაუერ ქუბიანმა ბიჭო როგორ უნდა მოჰკლას? გამოიწიე რა. მეთქი სუპერსელ ავსებ და ახლოს ეხა გაძელი, თორე არ ვიცი რას გიზავ. შენ რა, ანუ პირველ ხელში რა დაგვემართა მეგობრებო? რაც ეგრევე მოვიგეთ და აქ თითქოს გვიჭირს. ახლა მე ისეთ ბრავლერს ავიღებ, რომ ყველას. მეც შევიცვლი ბრავლერს. შესწავლალი აიღე რა. მე ვიქნები პაიპერი. ისე რა მაგრებია, რა მაგარი კომბო ავიღეთ, მე ახლოში ვარ ძალიან მაგარი, შენ შორში ხარ ძალიან მაგარი. მაგამდე კი შეგახსენებთ კიდევ ვიდეო დალაიქეთ, მე რამდენჯერ ვიჯახი, დაწერთ კომენტარებში ან მე რამდენჯერ თუ არხი გამოიწერთ ვიდეო დალაიქეთ. ჩემი არხიც გამოიწერეთ აუცილებლად. ხო. და თუ დამაკვირდებით სახელი შევიცვალე Brawl Stars-ში, იმიტომ რომ ძალიან გრძელი სახელი მოქონდა. ოჩექ გეიმინგი დაწერა და YouTube-ზე ეგ გაწერე. მაგრამ შეიძლება ვაჩექ სადაც. მაგრამ YouTube-ზე ისევ გეიმინგი ვიქნები. შენი როგორ ავაცილე რა რანგი ვარ? ემზ რა ჯანდაბა გინდა? მე ბული ახლოს მოდის, მაგრამ ბულო მიშველე. აი ჯობია მოხიო. სუპერი თუ გაქვს, უკან გააგდე ან განგები ხარ რა. რა გამოვიყენე მაგრამ. What? What the fuck? არ ვიცი რა მოხდა მეგობრებო. გაჯეტი გამოვიყენე, მაგრამ ინტერნეტმა გამიბაგა და ალბათ გადააგდო და მერე ისევ დამადგა, რომ გაშეშებული ვიყავი. ძალიან ცუდი იყო მოკლედ. რა ხდება დღეს წაგებების სერია არ მომწონს რაღაც. ბრავ ბოლი 5-5-ზე. ბრავ ბოლი 5-5-ზე არ მინდა, მაგრამ ბრავ ბოლი 3-3-ზე კი მინდა. 3-3-ზე არის? კი. ვითამაშოთ, შენ ვინ იქნები? მე მორტისავ. მე ვიქნები ფინქსი. აი ეს რატო არ აიღე? ის მაგარი ბროლერი. ლილი? მითიკი როა. ლილი? არა. ლილი იყო. ის წეღან მაგარ რო თამაშობდით. წეღან, არა, მაგაში არა, მითიკი. დოგის რა სკინი აქვს ჩემ ძმას? დოგის? ეს სკინი როგორც ვიცი 10 ის იღებს ქოინი. 10 ქოინი? ხო. მაგრამ ჩვენ დოგი არ გვყავს, თორე ჩვენც მოგვცემდა. 10 ქოინი ღირს? ხო. ვეღარ დავები? ხო, და დოგი ჩვენ არ გვყავს. ავი გავიდა. დაიკიდე მთავარია. 10 კოინი ძალიან მატყუებ რაღაცეებს და ამ რა გატყუებ ბიჭო, ვიდეო შემხვდა. და 10 კოინად შეგეძლო. მორტის რას ჩარიჩობ? კვლავ დოგის. ვაიმე, შეიდი და გამარტყა სახეში. შეიდი მაგას არ მაგას ჩადი. ჩადი თუ ადი ჩადი. გოკუ ულტრა. გოკუ ულტრა. აუ გოკუს იცი არ გამახსენდა? კაი ხო არაფერი დაიკიდე. აუ აქ ბურთი რა კარგად მოვიპარე მეთქი და დოგი დამადგა. მორტის შენი რა გავაკეთე? რა გავაკეთე? ვინ უდგას? შოთიკო სკორედ. ჯო რატო იდგა? მე აქ სუპერს ჩაუგდებ. ამ სუპერი რა გვეფრულა? ვაიმე, დოგი, დოგი, ეს დოგი ყველაზე მაგარ თამაშობს ამაღლა, ხო? აა მაგრა არა, შეიდი თამაში ყველაზე მაგრა. ჩემთვის. არა დოგი. დოგი ბიჭო, ნუბური კემპერისავით აი ნახე, ნახე. ხო გითხარი. კემპერისავით გვახტება და ეგ არა მაგარი თამაში ძმა. კემპერი მე ჩემი ჩავატარო გეიმპლეი. ჩვენ დოგი, ჩვენ გყავს გუნდში გაფიცებ. აა კოლტი. და შოთიკო უმარტივესად გაიტანს დუბლს. და წავაგეთ და წავაგეთ ჩემი ამოვიჩემე. მოვიგეთ ჩვენი ხელი და რა ვიცი მე. მოდი სამში ვითამაშებთ. სამში ვითამაშებთ. ბრაულ ბოლი. გავიდა. გავიდა. დავიკიდოთ, მოდი. ეს იყო გიო, რომელიც ალბათ გიოსთან უნდა გვეთამაშა, მაგრამ არ ვითამაშეთ. ხო. ეხლა მოვიწევ და თუ მოუნდება ვითამაშებთ და შეიძლება ვიდეოში ხმა ვერ გავიგოთ. ვიდეოში ვერ გავიგებთ მაგის ხმას. არას უპასუხამ. არა. ალბათ რა ვიცი. აი ხო გავაკეთებ ფილმის თამაშ. მაგამდე ისე გახსენებთ, რომ მე და შოთაქას ვიდეო დალაიქოთ, არხი გამოიწეროთ, იმიტომ რომ შოთას დამეხმარება სულ ვიდეოს გადაღებაში. სკვიკი ჯოკერია. ჯოკერი ეწერა სკვიკს. ოპა, აქ მიკო წყავთ იმათ გუნდში და გაურაშე მიკოს და არ არის მოვკალი. აქ მეგი მე გიყავთ, ასე რომ ცოტა რთული იქნება. დაიკიდე რა, მთავარია როგორ თამაშობს. მთავარია. თორე. ხო. მე რომ მე ძალიან ნუბურად ვკვდები, ხო? დამაკვირდით, ხო? ნუბი ვარ. I am darkness, my friend. მიკო, ნახე რა უნდა ნაგლურად მოტეხა ბურთი. შენი მიკო. არაფერი. ბურთი სუპერ ჩაუგდებ. ის მიკო ძალიან ნაგლურად იპარავს ბურთს, რაც არ დამევასა. ოპა. პას გადმომიგდე. აუ ვერა ბურთი. რა დებილ, მაგრამ მეგი ხომ მოხდა პასი რა დაგიშავე. მეგი. პასი გადააგდე. მე უნდა გამერაშა. დავტოვეთ პასი არ პასი მივეცი და დამადგა და პასი მომცა და იმან მოვკლა. არა და მიკოს ვკლავდი მე სხვათა შორის და გვირაშავს მიკო და მეგი და წავაგე და ვიღაცა გვიყურებდა თუ დავკრ. უეჭველი გიო იყო. ხო, რაღაც ეს ქალი. მინუს თასებში მყავს უკვე ეს ბრავლერი. თამაშმა გამიბაგა და აქ ხმამ არ ჩაიწერა, ამიტომაც აქვე ვმშვიდობები, ნახვამდის.